დამოკიდებულება მარც სოლი იცის, არც შვილი იცის და არანაირი პასუხისმგებლობა არ იცის. წამალი არ მოიტანე, იქ ფული გაქვს მოსატანი, იქ მოსაპარად მიდიხარ, იქ გასაყიდი გაქვს, მერე იქ პოლიცია მოგზდევს. გამოჯამრთელება მე პროსტა ნარკოტიკს ხელი გაუჩვარ ეს არ არის. გამოჯამრთელება არის რაღაცა სულიერი ფსიქიკური მუშაობა საკუთარ თავზე. ათლის ასაკში სიგარეტს ვეწეოდი, სადღაც 14 წლის ასაკში უკვე მარიხუანას და უკვე სადღაც 18 წლის ასაკში ხო შემდეგ ტაბლეტები და მერე უკვე მძიმე ნარკოტიკი. და ეგრევე დავჯექი რა, ეგრევე მივხვდი რომ რაღაცა ვიპოვე, თითქოს ეს მოვეშვი. ზოგადად მარიხუანა ის ტიპი იყო რომ მთელი ცხოვრება რაღაცა ყველაფერს რო გადავაგდებდი, ბოლოს ეს ამას ვიტოვებდი ხოლმე რა და ყველას ძალიან ბოლოს გამიჭირდა მაგის ხელის გაშვება რა. რომ შემეძლო წავსულიყავი მაგალითად სადღაც მთაში, ჩემი მანქანით, ზაპასკის გარეშე, მარტო, სადღაც რაღაც ტელეფონიც რო არ იჭერს, სახში იტყუები, სადახარ, вообще რატომ უნდა წახვიდე, ნორმალური ადამიანი სადღაც ტყეში და მოგინდეს ბევრი იმის ჩამოტანა და მე საბოლოო ჯამში მივხვდი რომ ამას ვაკეთებდი რომ მე ჩამოსულიყავი და მეგობრებისთვის მომეყოლა რომ ბიჭო ნახე რა სიგიჟე გავაკეთე რა. აი სიგიჟე ჩემთვის იყო უფრო მეტად საინტერესო ვიდრე თვითონ რეალურად პროცესი რომ ჩამოვიდოდი და მე ვიღაცა რო ვიტყოდა შენ რა გიჟი ხარ და ეს მისწრდებოდა რა. ბევრი ეგეთი სიგიჟე გამიკეთებია რომ მომკვდარ ვარ პერედოზით მეორე დღეს გამდგარ ვარ და იგივე გამიკეთებია და ჩამოსვლა რომ მე რაღაცა მომიყოლია რომ ბიჭო ნახე რა მაგარი ტიპი ვარ ები გავაკეთე და შენ რა გიჟი ხარ რაღაცას და თქო და აი ეს მისწრდებოდა რა და 13 წლის ვიყავი და პირველად პისტოლეტით მაშინ დავდიოდი 13 წლის ბავშვი. და ესე მგონია და იქ ვიღაცებს ვაყაჩაღებდით, იქ ბუტკებს ფულებს ვართმევდით, იქ რაღაცები იყო მანქანის კურდოვები რაღაცები. ჩვეულებრივი ბანდიტი ვიყავი უკვე 13 წლის ასაკიდან რა. და გოგოსთან ურთიერთობა არ იყო, იმიტომ რომ ქუჩაში გოგოებს არ უშვებდნენ. სახში რა თქმა უნდა ხვდებოდნენ და ბუნებრივი არ მოწონდათ ჩემი ეს ქუჩური ცხოვრება, თუმცა უკვე რაღაც 15 წლის ასაკის შემდეგ უკვე აღარ ვემორჩილებოდი რა რეალურად რა. მშობლებს და იქაც რაღაცა ეგ ტიპი გავიჩიტე რა, მე ვიცი და თავი დამანებით რა, რას ვთავაზობთ რა სიტყვაზე ალტერნატივას. კი იქ მომზადება, იქ რაღაც გერმანიაში უნდა გავეშვით, ვემზადებოდი, მაგრამ ისე მოხდა რომ ვერ წავედი და ადრეულ ასაკშივე ცოლიც მოვიყვანი და თითქოს ეს ითვლებოდა რომ რაღაცა მიშველი და ეს პასუხისმგებლობა, მაგრამ დამოკიდებულება მარც სოლი იცის, არც შვილი იცის და არანაირი პასუხისმგებლობა არ იცის რა. თან პლუს ამას ეს პატიოსანი ტიპები იმდენად დაჩაგრული იყვნენ იმ სიტუაციაში, რომ მე აქ რაღაცა იქა მოვიპარე ფული ვიშოვე, იქ რაღაცა ძალაუფლება, იქ ვიღაცები მემორჩილებიან. უკვე ამ იმიდან რაღაც ქვევით ლეველზე ჩამოსვლა, სადაც პატიოსნება ჩემთვის ეს მომენტი რთული გახდა, ამიტომ რაღაცა ბოლომდე შევბერი რა, ესე ვთქვათ რა. ყოველდღიური ჩხუბები, გარჩევები, იქ წამალი არ მოიტანე, იქ ფული გაქვს მოსატანი, იქ მოსაპარად მიდიხარ, იქ გასაყიდი გაქვს, მერე იქ პოლიცია მოგზდევს. აქტიურ მოხმარებაში რო არის ადამიანი იქ ვაფშე ქვავდება შიგნით ყველაფერი, არანაირი სიხარულზე, მადლიერების გზნობაზე, ლაპარაკიძე მეტი, შიში, ბრაზი, გაღიზიანება, წყენა, ეს მართავს ყველაფერს რა. და ჩემი შინაგანი მდგომარეობა მუდმივად იყო შიშის, ბრაზის და პლუს ამას მქონდა ფსიქიკური აშლილობები, ძალიან მძიმე ფორმებში, პანიკური შეტევები მქონდა 20 წლის განმავლობაში, დამიჭირეს ნარკოტიკებით, მოხდა ისე რომ სამსახურიდან გამომიშვეს, მოხდა ისე რომ რაღაცა ყველა
ვითო მეგობარი, ვისაც ვეძახდი, ჩამომშორდა, მოხდა ისევ რაღაც ოჯახის წევრებსაც უკვე ისეთ ზღვარზე მყავდა მიყვანილი, რომ რაღაცა დისტანცია დაიჭირეს და დარჩა ერთი ან ორი ადამიანი, ვისაც გარკვეულწილად რაღაცა სჯეროდა ჩემი და მომეცა კიდევ ერთი შანსი და არჩევნის წინაშე დავდექი, უნდა გამეშვა ხელი ამ ყველაფრისთვის. ფაქტობრივად ყველაფერი დავკარგე, არაფერი აღარ მქონდა და დავრჩი ნულზე. ერთი წელი გავატარე სავარძელში, აბსოლუტურად კომბოსტო ვიყავი, ვაფშე ემოციურად დანგრეული, ფიზიკურად დანგრეული, გამოსავალს ვერ ხედავდი ვერაფერს, კი სუფთა ვიყავი. თუმცა, მხოლოდ მძიმე ნარკოტიკისგან, მაგრამ მოვიხმარდი მძიმე ფსიქოტროპულ წამლებს, მსუბუქ ნარკოტიკებს, ანტიდეპრესანტებს და ალკოჰოლსაც ხანდახან მივახმარებდი ხოლმე. მეგონა რომ თუ მძიმეს გადავაგდებდი, დანარჩენი ოკეი იყო, მაგრამ ძალიან სულ მდგომარეობაში აღმოჩნდი ერთი წელი, უსამსახუროდ, უემოციოდ, დანგრეული ფიზიკურად, გონებრივად, ემოციურად, ფსიქიკურად ყველაფერი და ბოლოს რაღაცა უნდა რაღაცა ვქნა და რაღაცა დავიწყე ისევ მეუღლის დახმარებით რაღაცების ონლაინ ძიება, ვიდეოებით, რაღაცეებით და მოკლედ თავიდან გამოვიყვანე ჩემი თავი პანიკური შეტევებიდან. გარკვეული რაღაც სიმშვიდე შემოვიდა, მე მოხდა ისე რომ იოგა შემოვიდა ჩემს ცხოვრებაში და დავიწყე იოგას დაპრაქტიკება, რომელსაც ძალიან უმადლი ვარ და დიდი როლი ითამაშა აქედან გამოსვლაში და ამ პერიოდში ფსიქოტროპული წამლები გადავაგდე. მე რამოდენიმე წლის მერე რაღაც ანტიდეპრესანტებით როგორღაც მოვიშორე და ბოლოს სუბუქ მოსაწევს ვერ უშვებდი ხელს რა. ესე იგი ცუდად მხდი და საშინლად ცუდად ხდი და მაგრამ მაინც ვაკეთებდი რა და მეწყებოდა მოსაწევის ზაპოი, ესე დილას ვდგებოდი, დილის 5 საათიდან ვისყებდი გიჟივით მოწევას რა. მონასტრებში მიცხოვრია 6 თვით, ძალიან დამეხმარა, ფსიქოლოგებთან მე არა, ძალიან დამეხმარა. მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ უშვებდი ხელს. იქ კარგად ვიყავი, ჩამოდიოდი და იგივე რაღაცას ბრუნდებოდი რა. ხო და ბოლო იყო, რა თქმა უნდა, ეს ანონიმური საზოგადოება, ზოგადად, რადგანაც ანონიმურია, ეს არ ვასახელებთ ხოლმე სახელს საზოგადოდ. არის გაერთიანება, სადაც ძალიან დიდი დახმარება მივიღე და ის ბოლო რაღაც მსუბუქ ნარკოტიკს მაგის მეშვეობით გავუშვი ხელი რა. სხვა შემთხვევაში მე ჩემი ძალებით ვერ და დღეს უკვე სიგარეტიც გადავაგდე და ძალიან მიხარია. просто მიყვები და ენდობი და ერთი წელი მაინც უდათ ახარ, მე წელიწად ნახევარი მაინც და რაღაცები იცვლება და მე რაღაცა უკვე გამოფხიზლება ხდება, თორე თავიდან ეს ნდობა თუ არ არის, სადღაც ამ თვეში რაც ადრეც მიქნია, წინმავალი რო არ იყო და ადრე რომ ყოლოდა ვიღაც წინმავალი და ეთქვა რომ ამის მერე ეს მოდის, გავაგრძელებდი გზას, თორე სამი თვის თავზე ცუდად რო ხარ ისე, ხო? ვერ რა უბრუნდები რა, იმიტომ რომ ერთი გამოსავალი ცი ნარკოტიკი რა. ნარკოტიკზე ხელის გაშვება ძალაუფლების დაკარგვას არ ნიშნავდა და მიცდია კიდევაც, იმიტომ რომ რაღაც პერიოდებში ჩემი მეთოდებით ბუნებრივია, ის ოჯახი შეწუხდა ის რაღაცა მეც ფიზიკურად რაღაცა და ბუნებრივია გინდა რომ ხელი გაუშვა რა, ცუდად გძნობ თავს და ბუნებრივია მინდა რომ ამისგან გამთავისუფლდე და ჩემით რა თქმა უნდა არა, იქით რაღაც პოლიციის გამო ერთი წელი მაგალითად ვინუჟდენი ხელი გამიშვია ამ რაღაცისთვის. მაგრამ როგორც დასაწყისში ვიყავი ცუდად ფიზიკურად, ისე ცუდად ვიყავი წლის ბოლოს. ანუ მე თუ არ ჯამრთელდები გარკვეული რაღაც პროგრამების მეშვეობით თუ საშუალებით, სხვა შემთხვევაში ეს წამლის თავშეკავება ხდება ტანჯვა რა რეალურად რა.